გამარჯობა, თქვენ უყურებთ Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. ამ ვიდეო გაკვეთილის თემა გახლავთ თუ როგორ გავაფერადოთ შიტების სათაურები. მაგალითად, დავაჭიროთ შიტ სახელად დათუკიშვილი, ავაჭიროთ მარჯვენა ღილაკს და ავიჭიროთ ბზანება color. მივცეთ მაგალითად მწვანე ფერი, გადავიდეთ სხვა შიტზე, მივცეთ მაგალითად სხვა ფერი და ავირჩიოთ კიდევ მესამე შიტი და მივცეთ სხვა ფერი, მაგალითად იასამნისფერი. როგორც ხედავთ, შიტებზე მოქმედებების, ანუ მოძრაობის დროს, ყველა შიტს აქვს თავისი ფერი, რაც უფრო გაგიადვილებთ აკმას და უფრო სწრაფად მიგაგნებინებთ იმ შიტს, რომელიც თქვენთვის რომელიღაც ფერთან ასოცირდება. მადლობა ყურადღებისათვის.